პრომოუტერი, პროდაქშენ მენეჯერი, შოთა გამეზარდაშვილი. აქ იმართება ფესტივალი, უკვე მეორეჯერ, სახელად თელა, რომელიც გამოირჩევა თავისი ინოვაციური მიდგომით. ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ხარისხს, თვითონ პროდაქშენს სიტყვას, რაც ქვია, ანუ ასე ვთქვათ, ტექნიკურად მოწყობას და ვიზუალს. აქ ყველაზე დიდი ყურადღება ამას ეთმობა, თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, იმ ლაინ-აპს, რომელიც წელს ამ ფესტივალმა შემოგვთავაზა. ლინკი მუსიკას და ვიზუალს შორის, ეს არის ყველაზე მთავარი რაღაცა, რაც უნდა მოახდინოს ორგანიზატორმა და თვითონ, ასე ვთქვათ, ტექნიკურმა პერსონალმა მუსიკა, ვიზუალი და განათება და მულტიმედია უნდა იყოს თანწყობაში და ასევე ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ზემოდან ემატება ეს ვიზუალი, რაც გარშემო ხედავთ. სივრციდან გამომდინარე, აბსოლუტურად არაორდინარული სტეიჯია, რომელსაც ექნება არაერთი დონე, ასე ვთქვათ, აბსტრაქტული კონსტრუქცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, როგორიც ბევრს არ ექნება ნანახი.